მოგესალ მე ბითხალ ხო კენ გენაცვალეთ ქართველებო ზურაძია გენაცვალოთ და ზურაბაბაი ხო აბა როგორ ახართ ეხლა ჩემო კარგებო და ტკბილო ხალხო ეხლა უნდა შაუკეთო ამ მთავრობასაც და იმ მთავრობასაც ხო ამა თაიგონია ხალხის გაჭირვება ასე იოლია ო ყური არ გვიგდონარა ვაი თქვენი ბრალი ცეცხლ წაგიკიდებთ ცეცხლი უნდა წაგიკიდოთ ერთი ლექსი დავწერე კაცო ხო და იმაი გეუბნებით სუ ერთია აი ამ ჯოხით უნდა შავიდე აი პარლამენტში აი ამ ჯოხით უნდა შავიდე უნდა დევერიო და უნდა სვეთია გვერდები უნდა დაუმჟაო ყველას ხო ეხლა რაც გულიდან ამოღებულია ის დაუწერე და სიმღერაც არის და ლექსიც ხო ეხლა გადმოგცემთ იმასა და თქვენ შააფასეთ როგორია აბა ეხლა მოუსმინოთ გენაცვალოთ ბაბაი Kali unda i podrasta, gam sigide, gam da metan.